მდინარე რიონზე ნამახვან ჰესის კასკადის მშენებლობის საკითხი უკვე დიდი ხანია რაც ერთი მხრივ ადგილობრივი მოსახლეობის, ხოლო მეორე მხრივ გარემოს დაცვითი აქტივისტების წუხილის საგანია. 34 დღეა რაც წყალტუბოს მუნიციპალიტეტში პროტესტის ცეცხლი პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით არ ქრება. კარუები, კოცონი, უძილო ღამეები, მუდმივი მორიგეობა, ერთმანეთის გამხნევება. სწორედ ასეთ კალაპოტში მიედინება ადგილობრივების ცხოვრება თითქმის ერთი თვეა. ჯერჯერობით მიედინება რიონით, მიედინება თუმცა თუ ყველაფერი კომპანიის გეგმის მიხედვით გაგრძელდება, შიშობენ, რომ მალე აქ დიდი წყალუხვი მდინარის ნაცვლად დიდ საფრთხეს უფრო ექნება გზა გაყვალული. დაიწყეს ეს დამანგრეველი გესი და ხალხი გამოხატა პროტესტს აქ დგომით და შეწუხებული ვართ, რომ არ გაკეთდეს, არ გვინდა. დამანგრეველია, არაკანონიერად კეთდება. არ არის არაფერი დასკვნა, არაფერი ექსპერტიზა არ არსებობს. იწყებენ ახლა გესის კეთება, უნდათ ფულები გაათეთრონ თუ იშოვონ ჯიბეები და ისკენონ და ჩვენ დაგვანგრიონ. მისცენ ორ-ორი კაპიკი დაურიგენ, ის ფულის მოყვარულია, იმათ აიღენ, მოლოდინში არიან კიდევ რომ აიღონ და ტოვებენ ჭურსაც, ახსაც, ბეღელსაც, ნალიასაც, ყველაფერს ტოვებენ, ყიდიან. რა უნდა იყიდო, მეტი უკეთესი ლეჩხუ, ესე ლეჩხუმი არ იარსებებს, ეს რო გესი გაკეთდეს. ყველაზე კაი სოფლები, ისტორიული მხარე, ლამაზი ბუნება. რა გინდა ზაფხულში ერთს რო გაივლი დატკმევი, გზა არ გაგვიკეთეს, 30 წელიწადია, გზა არ ღირსებია ლეჩხუმებს, ახლა ბომბს გვიდებენ, აგერ იმ არის რომ ესე რო წალეკავს, ელ იმერეს და ელ დასავლეთს. ამდენ რაღაცას გვიკეთებენ. ქვემო ნამახვან ჰესის მოსამზადებელი სამუშაოების განხორციელების ნებართვა 2019 წლის 22 აპრილს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ გაიცა. აღნიშნული სააგენტო საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სტრუქტურული შემადგენელია. ნამახვან ჰესის კასკადის პროექტი მდინარე რიონზე ცაგერისა და წყალტუბოს მუნიციპალიტეტებს მოიცავს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ კასკადის მშენებლობის საკითხი გასული ხელისუფლებების პერიოდშიც არსებობდა, თუმცა მოსახლეობის წინააღმდეგობის ფონზე მუდმივად ხერხდებოდა მისი შეჩერება. ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას სპეციალისტები, ასევე აკადემიური წრის წარმომადგენლები, უფლებადაცვითი ორგანიზაციები სახელმწიფოს ადგილზე დაწყებული სამუშაოების შეჩერებისკენ მოუწოდებენ. მათივე შეფასებით მომსახურების გამწევმა კომპანიამ არ გაითვალისწინა მაცხოვრებელთა ინტერესები. არ ჩაატარა შესაბამისი წინარე კვლევები გარემოსა და კლიმატზე გავლენის შეფასების მიზნით და არ გაითვალისწინა სეისმური აქტივობის რისკი. დადუმ დასკვნა, რომ ჩვენთვის სასარგებლო, ჩვენთვის არა, სამშობლოსთვის სასარგებლო რა არის. კარგი, მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და გავიჭირებ სამშობლოს გულისთვის, ბევრი გამიჭირებია. მაგრამ სამშობლოსთვის რა იქნება სასარგებლო, ეს გითხრა. დადონ დასკვნა, თუ ბოროტული დასკვნა არა, რატო არდებენ? რომ აი ამის მომტანია და ამის და სიკეთის მომტანია, ხო ჩვენი სახელმწიფოსთვის? დადონ მაშინ ეს დასკვნა და შეგავეცნობით, ჩვენ გავაცნობთ, ვინც აკვავს შესაბამისი კომპეტენციის ადამიანები და იმის მიხედვით ვიჭირებთ და ვიმოქმედებ. ყვამლი პირველ მთელ მსოფლიოში უნიკალური მთა არის, რომელიც თავისი ნიშნელობით თავისი ნუ გაჭიმულია უკიდე გამოსიგძეზე, რომელსაც გველეშაფს ხანას ამგავნებენ, ამგავნებენ რომ ამირანი იქ იყო მიჯაჭული და რა ძალიან ბევრი ლეგენდები დადის, რომელიც ჯერ საერთოდ გამოუკლებია და როცა გამოკლება დაიწყეს და მცირე ჯგუფები იკვლევენ, ჩვენ წელთ აღრიცხვამდე მესამე საუკუნის კამათლები ნახეს, რომელიც ქურუმებს ჰქონდათ და ქურუმების ნაცხოვრებია. ნუ ამბობენ რომ სულ ქალაქია გამოუსაკულები ქვეშ რა, ყვამლის თის ქვეშ და ჯერ ვერავინ ვერ გამოიკვლია რა. ჩვენ ყავს საქართველოში დევნილები ყველამ კარგად ვიცით. ჩვენც არ გვინდათ, აი ჩვენი ნებით ან მაგათი ნებით კიდე ჩვენ კუთხეში ჩვენ გავხდეთ დევნილი. სად წავიდეთ? მე ვცხოვრობ სოფელში. ყველა ვცხოვრობ სოფელში, სოფლის მოსავლით ვცხოვრობ და ყველა ადამიანის შულები ვართ. ხო რაღაც ორ კაპიკს ჩვენი ნაშრომით ვიღებთ. აი ეს გესები რო გაკეთდება, ჩვენ შრომას აზრი არ ექნება. სად წავიდეთ? სახელმწიფო რაც მოგცემს, რაც გაგვიკეთებს. რა გავაკეთებ? სოფლიო ბანკის 2018 წლის 22 თებერვლით დათარიღებულ ანგარიში ნათქვამია, რომ ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის, ნამახვანის ჰიდროელექტროსადგურების კასკადისა და კორომხეთის ჰიდროელექტროსადგურების მუშაობა ბიუჯეტს 1.2 მილიარდ ზარალს მოუტანს, რაც გამოწვეული იქნება ვალდებულებით შეიძინოს აღნიშნული სადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია. 22 ნოემბერს ნამახვან ჰესის წინააღმდეგ მასშტაბური აქცია გაიმართა სოფელ ჟონეთში, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას მხარდაჭერა საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩასულმა ადამიანმა გამოუცხადა. ჟონეთი ერთი დღით ისევ გადაიქცა ერთიანი, აქტიური და ორგანიზებული სოლიდარობის ცენტრად.
გზავნილები არამხოლოდ წყალტუბოს მუნიციპალიტეტისთვის მოსალოდნელ, არამედ საერთო საფრთხეებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გაჟღერდა. მოხუც მამას ტოვებ 97 წლის ადამიანს სახლში მარტო დილით გამორბივარ აქ, ვიან ღამემდე მორიგეობთ აქ კოცონთან. ერთადერთი მოთხოვნა გვაქვს მთელი თვის განმავლობაში კომპანიამ თავისი ტექნიკა გაიყვანოს მთლიანად ხეობიდან და შეწყდეს ეს სამშენებლო პროცესი, ეგრეთ წოდებული სამშენებლო სინამდვილეში დამანგრეველი პროცესი და არც ერთ ხელისუფლებას, არც დღევანდელს, არც მომავალს აზრად არ მოუვიდეს, რომ აქ ხესის მშენებლობა არის შესაძლებელი. გარდა იმისა, რომ აქ ბუნება ნადგურდება და ბუნებას ექნება პრობლემები, ან პრობლემა არის იმაში, რომ თვითონ მსოფლიო ბანკი ან პირდაპირ იძახის, რომ ეს პროექტი არ არის მომგებიანი საქართველოსთვის, რა, საქართველოს მოსახლეობისთვის. ანუ ჩვენ უნდა ვიხადოთ ელექტროენერგიის მაღალი ფასი, ანუ ეს გამოიწვევს ელექტროენერგიის გაძვირებას და მაღალი ფასი უნდა ვიხადოთ ელექტროენერგიის წლების განმავლობაში და თან პარალელურად უნდა ნადგურდებოდეს ჩვენი ბუნება. ესე კი არ არის აქ საუბარი, ეს არის რაღაცა ფულის საჭრელი მანქანა არის ვიღაცისთვის, რაღაცა უმცირესობისთვის, იმისთვის, რომ ვიღაცამ უბრალოდ ბევრი ფული იშოვოს. სახელმწიფოს გავაგებინეთ, რომ ვართ ამ ადამიანებთან ბევრი ადამიანი კიდე, რომლებიც არ მივცემთ საშუალებას, რომ ესე მოსახლეობის გვერდის ავლით თურქულ კომპანიასთან გაფორმებული გაურკვეველი ხელშეკრულებით რაღაც უზარმაზარი ჰესი ააშენონ, რომელმაც შეიძლება რაღაც მომენტში მთელი დასავლეთი წაშალოს საერთოდ. ეს მოსახლეობა დაარბიეს, ანუ არაფერი პასუხი არ იყო სახელმწიფოსგან, არც არავინ დალაპარაკებია საერთოდ, არც კერძო კომპანიიდან, არც ამ და პირველ რიგში სახელმწიფოსგან. და პასუხი რაც იყო სახელმწიფოსზე იყო, რომ ეს ხალხი გავახეს, დაარბიეს. სამწუხარო და ეს არსებული სისტემა არ იძლევა სხვა ეროვნული საქმეების კეთების საშუალებას, ვინაიდან ეგარი კაპიტალისტური ძირმომპალი სისტემა, ფულის პრიმატზე დამყარებული სისტემა. და რა გზით იშოვიან ამ ფულს, რით გამდიდრდებიან, ფაქტიურად მნიშვნელობა არ აქვს. გვერთმევა სამშობლო, აღარ გვექნება ჩვენ ჩვენი ქვეყანა და ეს იქნება უდიდესი ტკივილი, მერე ვერ უშველით, უკვე გვიანი იქნება ექსინანული. ქუთაისში რო წახვალ, რაღაცა ელემენტარული პატარა კოტეჯი რო შენდება სახლი, ხო? იმას აწერია, მე მგონი ყველა ვიცით, რომ იყვალ რა გო შენდება, რა პროექტი შენდება და თურმე ამხელა რაღაცას არ ბევ და არაფერი საფუთი არ გააჩნიათ, ხალხო. აძრებს ასუშვებით, რასუშვებით? ჩვენი ბაბუის, ჩვენი ბებიის, ჩვენი მამების, ჩვენი მუსაყოლესი ხალხის საფლავებს წყალში უნდა დავმარხოთ? სად უნდა წავიდეთ? ჩვენ თუ მართმადებელი ხალხი ვართ, აღდომა სად მივიდეთ? წყლის ქვეშ მივიდეთ? როგორც ხედავთ, ჰესების მშენებლობის საკითხი სხვადასხვაგვარ უნდობლობასა და წუხილს აღძრავს. მოსახლეობა შიშობს, რომ შემორაგული მდინარე მათი წარსულის, აწმყოსა და მომავლის განადგურების მიზეზი გახდება. ბუნებრივია შის ბუნდოვანება, პასუხგაუცემელი კითხვები და სახელმწიფოს მხრიდან დაუსაბუთებელი რიტორიკაც ამძაფრებს. ადგილობრივ მოსახლეობას დასაკარგი ნამდვილად ბევრი აქვს და არავის სურს საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი ისტორია ერთ დღესაც თუნდაც შეგუბებულ და თუნდაც ელექტროენერგიის მომტან წყალს გაატანოს. ბიტკოინების ფერმები, რომლებიც უკვე სამი ვიცი რაც არის ესკოსაიცე დარეგისტრირებული და პრაქტიკულად ერთ-ერთი მათგანი, რომელიც არის მსხვილი ფერმა ბიტკოინების, მოიხმარს იმაზე მეტ ელექტროენერგიას, ვიდრე რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, რუსთავის აზოტი, ჰაიდელბერგ ცემენტი და RMG გოლდი ერთად აღებული. ეს ოფიციალური მონაცემებია, ჩემი მეგონილი არ არის ESCO-ს საიტზე, შეგიძლიათ გადაამოწმოთ თქვენც. ანუ სამთ კითხვას, თუ კი სახელმწიფო გვეუბნება, ანუ აი უნდა მეტი ელექტროენერგია გვჭირდება ჩვენ, ხომ? აი ეს არის ზუსტად გასათვალისწინებელი, სად მიდის და რაში გვჭირდება. გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, რომელიც ამ პროექტს თან ახლავს, აქ არ არის ფუნდამენტალური კვლევები მოცემული. ესენია ჰიდროლოგიური, სეისმური, გეოლოგიური და ასე შემდეგ. ანუ მნიშვნელოვანი ფუნდამენტი, რომელმაც უნდა აჩვენოს თვითონ შეიძლება თუ არა აქ ამ პროექტის განხორციელება. ჩვენ უბრალოდ სამართლიან გარემოში ვცხოვრობდეთ ეხა, ხო, და ამ სამართლიანობის განცდა იყოს და რაღაც აქ კანონს ხალხი იცავდეს პირველ რიგში, თვითონ ხელ ძალაუფლების მქონე მხარე,
არც აქ დგომა მოგვიწევდა ახლა და პრობლემაც არ იქნებოდა საერთოდ არაფერი. ანუ და როცა გვეგონა რომ აი ის განხილვა მაგალითად როცა ინვესტორს ვალდებულება აქვს სკრინინგის ეტაპი ხო ამას და როცა უკვე შეხვედრები აქვს მოსახლეობასთან ხო უნდა შეხვდეს ხალხს და დაილაპარაკოს აუხსნას მათ შორის ამ პროექტის სიკეთეები არის თუ რაც არის ყველა მხარე ხო და მოусმინოს ასევე მოსახლეობას და იქედან დასმულ კითხვებს ადეკვატური პასუხი გასცეს. ამას ითვალისწინებს თვითონ კანონმდებლობა. და პირველად, ანუ ჩვენ ურთიერთობაში დაიღვა ზუსტად აქ ეს კანონი, იმიტომ რომ შევხვდით ჩვენ ერთმანეთს და ის კითხვები, რაც ჩვენგან ისმოდა, მათ პასუხები არ გასცეს და უკვე შემდეგ და შემდეგ, როცა მოუთხოვეთ რომ აი, კაი, შეიძლება ერთ ჯერზე არ გადაწყდეს ეს ყველაფერი, ხო, საუბრის დროს, მაგრამ როცა უკვე ვიტყვით რომ მოდი კიდე შევხვდეთ, უკვე უნდა მოხვიდე მომზადებული, ხო? თუ მე მაგრამ ეს ათქველი მეც მომზადებული უნდა მოვიდე. მაგრამ ეს პრობლემა იყო ზუსტად რომ ამ ხალხმა პირდაპირ იარლიკებით ასე თქო იარლიკების გზით წავიდნენ და ის რომ აი ჩვენ უბრალოდ ვიღაცა მხარე ვიყავით დაინტერესებული ასე შემდეგ და ინტრიგნულად ვსვამდით ამ კითხვებს ერთი სიტყვით. ჟონეთიდან 20 კილომეტრის დაშორებით სოფელი ტვიშია. ზუსტად ის ტვიში რომელიც ასე განთქმული და სახელოვანია საკუთარი მევენახეობის კულტურით და უნიკალური გემოთი. კასკადის ერთი ნაწილი სწორედ ამ ტერიტორიაზე უნდა გავიდეს. გოჩანემსი წვერიძე ადგილობრივი მევენახია. საკუთარ საქმიანობას ეტაპობრივად აფართოვებს. არც მოსავალს უჩივის და არც შემოსავალს. ყურძენსაც კარგი ფასი აქვს და მიშრომასაც. თუმცა ცხოვრების მშვიდად გაგზელების მთავარ საფრთხეთ მისთვისაც დაგეგმილი კასკადის პროექტი წარმოადგენს. მრავლის მნახველს და დიდარი გამოცდილების მქონეს სხვა ხელისუფლებებიდანაც ახსოვს ამ ტერიტორიაზე ჰესის მშენებლობის პროცესები. მაგრამ სოფლისთვის საბედნიეროდ ჯერჯერობით წარმატებით არც ერთი მათგანი განხორციელებულა. ჩვენ ახლა ამ წუთში ვიმყოფებით ტვის, სოფელ ტვიში, სადაც უნდა გაგუდდეს, შეგუბდეს, კაშხალი უნდა გაკეთდეს. ამ ადგილს ქვია ისტორიულად ვერძის თავა, ასე დაარქვენ ჩვენმა უფროსმა თაობამ და უძახიან ვერძის თავას. აი ეს ტერიტორია სულ უნდა დაიტბოროს. ალპანამდე თითქმის ღვირის ასახოვია, ღვირის ღელას უძახიან, იქით იქამდე მიდის შეტბორება. იქ კიდე ერთი გესი, ალპანგესი ალბათ გეცოდინებას. და ამას რო შევეკითხეთ, რომ ამ წყას რას უშვებით, მე როში კაიში აგუბებ და არ კითხულობთ არც რამეს, ვარგა ასაშენებლად ეს ადგილი არ ვარგა, არ კითხულობთ არაფერს. ამ წყარს მაინც რას უშვებით, ვეკითხებით. ამ წყარსო ამოვქოლავთო რა, ამოვაცემენტებთო იმას. სად უნდა წავიდეთ ეს ამოზე რომ ამოცემენტებენ, ამდენი დაწოლილი წყალი, ხვამლიდან წამოსული წყალი. შეიძლება ეგერ გამოგლიჯოს სვასოფელში, და ხოლმე ჩავა გამოვიდეს, ხო? აბა საწავ, აბა, ხო, გაი გავა წყალი, გაიბნევა იმაში. ახლა 53 წლისა ვარ და რაც მახსოვრობა მაქვს მის მერე გესის შენდება, შენდება და არაშენებულა. კომუნისტებმა დაიწყენ ერთ პერიოდი გესის შენდება. აი გახედეთ იქ ტერიტორიას იმ ვაკეებია მაღლა და აი იქ იდგა უკვე ყველაფერი, ტრანსფორმატორები ედგას, ტრაქტორები, რა ვიცი, ძალიან ბევრი ტექნიკა. ეხლა რო ნამახვანშია, ამაზე მეტი იყო ყველაფერი, დაწყობილი და გაკეთებული. 2008-დან დაიწყო კიდევ შენდება, კიდევ რა, უნდათ გაკეთება და ისიც გააჩერენ, სააკაშვილისთვის გაჩერდა. დაიწყენ ახლა იქ დორხვის სოფელია, ხიდია და იქ ერთი კურდანი ამოიყვანეს. მაგრამ მეორე ამოყვანა ვეღარ ქრეს, რადგან გააჩერენ ფაქტიურად. 80-90% მოწინააღმდეგე ვარ სამგესის შენებლობაზე. ვის უნდა უნდოდეს? ტვის ახლა გესის შენებლობა ასეთ სოფელს ვერსად ვერ ნახავს რა, ლეჩხუმის ხარეში. ყველაფერი მოდის, ვაშლის, ხალი, ადამი, კლიავი, ხურძენი ხო მოდის და მოდის და ძალიან დიდი ფასი აქვს. და ხალხი ბრუნდება და აშენებს და აკეთებს. ეხლა ამ წუთში ვიმყოფებით ტვიშის გულში, სადაც ვენახებს ვაშენებს ტვიშელები და აი ახალ ვენახებს უყურებთ. თქვენ რამდენი როგორი ვენახია? 4 წლის ვენახია, აი. ეხლა ის ასიცხო ვენახს ახლა სადმე სხვაგან არ ვიცი რომ სადმე ნახოს. აი ტვიშის სოლიკაური ეს არის მეხუთე წელიწადშია, მეხუთე წელიწადშია და უკვე 2 წელია რაც სხვაი არის. და მოდი ძალიან უნიკალური, ნახევრად კბილი. ნახევრად კბილი ტვიშის სოლიკაური, ასეთი ნახევრად კბილი ღვინო სხვაგან არსად არ მოდის. ეს ჩვენ ვიყოფებით მიკროზონა, ასეთი ტვიშის მარტო მიკროზონა. აი რომ გავცდეთ იქეთ გავიდეთ 1-2 კილომეტრი უკვე იქ ასეთი აღარ მოდის რა. აი ჩვენ ხარეში მოდის მარტო. ჩვენი შემოსავალია, სოფლის შემოსავალი ყველა სოფელში დასაქმებულია მევენახეობით. ფასი კარგი აქვს, 6 ლარად იყიდება ტვიშის კილო ყურძენი. რო იქნება ახლა საშუალება და გვესოდინება რომ ეს გესი არ აგვაქვს და არ იწყება რაღაცა არის, მივამატებთ ვენახებს და
არ გვინდა ამთავრობის ჩვენ არაფერი დანარჩენი. ჩვენ თავს ჩვენ თვითონ მივხედავთ, ჩვენ თვითონ მივხედავთ. განვითარების არა ვარ, წინააღმდეგ, მაგრამ როგორია განვითარება, როცა ჩვენი სოფლები დაიცლება და მთელი ლეჩხუმი აღარ იარსებებს. მირანდა ჩხეტიანიც სოფელ ტვიშის მკვიდრია. თანასოფლელების მსგავსად ისიც მევენახეობითაა დაკავებული. მირანდას არა მხოლოდ მოჰყავს ყურძენი, არამედ ფლობს ღვინის წარმოების ტექნოლოგიასაც. ამ ოჯახში დამზადებული ღვინო უკვე წარმოდგენილია ამერიკულ ბაზარზე. ვენახის უნიკალურობამ და მისმა საბაზრო ფასმა არაერთი ახალგაზრდა დააბრუნა სოფელში. თითეული მათგანი ფიქრობს მეურნეობის განვითარებაზე. მომავლის დაგეგმვა ჰესების დაგეგმილი მშენებლობების ფონზე კი განსაკუთრებით რთულია. 7-8 წელია უკვე რომ დავიწყეთ, 2012-2013 წლიდან დავიწყეთ ვაზის გაშენება. სანერგე მეურნეობაში დავიწყეს სულთავიდან მუშაობა და იქედან აი ანაზღაურების სახით, ესე რომ ვთქვათ, წამოვიღე პირველად 300 ძირი ვაზი. და დავურგეთ 2013 წელს. მე თვითონ ჩემი დარგული ვაზი არის. შემდეგ ნელ-ნელა მივამატეთ და ამ ეტაპზე გვაქვს 700 ძირი ვაზი გაშენებული. უკვე მაქვს საკუთარი ვაზის სანერგე მეურნეობაც. გამომყავს ვაზის ჯიშებიც, მე თვითონაც შემიძლია და ვაკეთებ დანავყნების პროცესს ცოტა რაოდენობით, მაგრამ მაინც უკვე ვაკეთებ. მომიყვანეს ამერიკელი იმპორტიორი მეგობრებმა, რომელიც უშუალოდ დაინტერესებული იყო ჩვენი ძირითადი მიმართულება არის მევენახეობის ნატურალური, აი ყოველგვარი შხამქიმიკატის და რაღაც ქიმიური ჩარევების გარეშე და აი ერთ-ერთი ნატურალისტი ამერიკელი იმპორტიორი. მოვიდა აი გაუხსენით ქვევრებიც ისეც ამაქვს სისტენაში თანამედროვეში და აი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ქვევრმა და იქედან მოყოლებული უკვე თებერვლის ბოლოდან რაღაც ნელ-ნელა ნაბიჯებით ეტაპ-ეტაპ გადაწყდა რომ ჩემი გვინდა უნდა წაეღოთ და შემდეგ შეგვიშალა პანდემიამაც ხელი რაღაც გარკვეული მიზეზები იყო და უკვე აი სადღაც ერთი კვირის წინ საბოლოოდ ყველა საბუთით შევაგროვეთ ლაბორატორიული შემოწმებაც გავიარეთ და უკვე გამგზავრებული არიან ნიუ-იორკში. ჩემი გვინდა თუ ვიღაცამ ამერიკაში გაიტანა და ხვალდაზე კიდე აი სხვა ქვეყნებში და ევროპის ქვეყნებშიც გეგმავთ გატანას. მე დარწმუნებული ვარ რომ აი მე თუ ის ხარისხი არ მექნა რა ხარისხიც მაქვს ამ წუთას, მაშინ ჩემამდე არ მოვა ის იმპორტიორი. არანაირად არ დაინტერესდება, იმიტომ არის დაინტერესება აი ჩვენგანაც არ უნდა მცირე რაოდენობა იყოს, რომ რაღაც განსხვავებულია, განსაკუთრებულია და ეს განსაკუთრებულობა არის წარმოქმნილი აი ამ მიკროკლიმატიდან, ამ კლდეებიდან. და რავი, შაქრიანობაც აი ერთ-ერთი ღვინოა, რომელიც ერთადერთი ღვინოა აი სადესერტო ბუნებრივად ნახევრად კვილი დგება, თორე ჯიში არის ჩვეულებრივი ცოლიგოური, იმერული ჯიში არის და ჩვენგან ამ ჩვენ მიწაზე ყველაზე ესეთი კარგი შეიქნა და მოიწონა თავი. გარემოსა და მიკროკლიმატზე გავლენის შეუსწავლებლობა, ეკოლოგიური საფრთხე, უნიკალური ჯიშების გადაშენების საშიშროება, მიგრაციის გაძლიერება, სეისმური აქტივობების რისკი. ეს ადგილობრივების მოლოდინების მცირე ნაკრებია. ბუნებრივია ამ მიმართულებით კითხვები სხვა ყველა ჩამოთვლილ ფაქტორთან ერთად ისევ ხელისუფლებას მიემართება. თუმცა არც ამ შემთხვევაშია ვითარება სახარბიელო. კითხვები არის, პასუხები არა. ეხლა ვხედავთ, რომ მეზობელ სახელმწიფოებს შორის კონფლიქტში გულისხმობ სომხეთ აზერბაიჯანს, მუქარები ისმოდა ერთმანეთის მისამართით, აი ამ ზუსტად ჰიდროელექტროსადგურზე და ატომურ ელექტროსადგურზე, რომ ერთმანეთის ასე ვთქვათ დაარტყამდნენ, ამას არაკეტო იერიშს განახორციელებდნენ, ხომ? ეს ტელევიზიით უყურა ამას უამრავმა ადამიანმა იცის ამის შესახებ. ეხლა ჩვენ ბუნებრივია აქაც სავსებით ლოგიკური კითხვა ისმის, ხო, ჩვენი ხელისუფლების მისამართით, რომ ჩვენ ვცხოვრობთ გეოპოლიტიკურად ისეთ არეალში, დაძაბულ სამეზობლოში, სადაც არ ვართ დაზღვეული იმის გამო, რომ რაღაც აქ დივერსიული აქტი განხორციელდეს, ბოლო-ბოლო ომიც აგერ ახლოწარსულში იყო, ხო? და ვინ არის დაზღვეული იმით, რომ რაღაც აქ არ მოხდება ისეთი და იქ უთაისის თავზე რომ 110 მეტრიანი სიმაღლის კაშხალი იქნება აღმართული ერთი პატარა დივერსიული აქტი, მთელ დასავლეთ საქართველოს არ წაშლის ვიღაცა. ამ ტიპის ხეობებში, სადაც ეს რაჭა, ლეჩხუმი, სვანეთი, აი პანკისი, გურია, ყველგან, ხო? ყველგან შენდება. სადაც ცხოვრობს ეს ძირძველი მოსახლეობა, სადაც არის ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, სადაც არის ეს საფლავები წინაპრების, აი ეს ყველაფერი, აი ეს მთელი არეალი. ანუ ის რომ სასწორზე იდება მეორე მხარეს ეს ყველაფერი და შენ ზუსტი დასაბუთება და მიზნობრიობა აქეთ არ გაქვს ამ ყველაფრის, ხო? მე ვფიქრობ, რომ უკვე ლაპარაკიც არის ცოტა არასერიოზული. ანუ
ამ შემდეგ, რაც ადგილობრივების პროტესტმა მედია საშუალებების ყურადღება მიიქცია, კომპანია ენკამ საგანგებო განცხადება გაავრცელა. როგორც განცხადებაში ვკითხულობთ, მიმდინარე სამუშაოები კანონის სრული დაცვით მიმდინარეობს და არსებული ნებართვის საფუძველზე გრძელდება. განცხადებაში არაფერი ანათქვა იმაზე, თუ რატომ არ ხვდებიან კომპანიის წარმომადგენლები აქციის მონაწილეებს, რატომ არ პასუხობენ მათ კითხვებს, რატომ არ ითვალისწინებენ დაინტერესებული მოსახლეობის შეხედულებებსა და გულისტკივილს. განცხადება მხოლოდ ფორმალურ მხარეზე აპელირებით შემოიფარგლება და ყურადღების მიღმა ტოვებს სოციალურ-კულტურულ ფაქტორებს. გლობალური პანდემიის პირობებში, როდესაც მთავარი მოწოდება დარჩი სახლშია, ადამიანებისთვის პროტესტის გამოხატვის ერთადერთ გზად ცივი ღამეების ფონზე გარეთ გომაა დარჩენილი. ახლა ღამეა, ცივა, შონეთში განსაკუთრებით. სამორიგეოდ დარჩენილი ხალხისთვის შეშა სხვა სოფლებიდანაც მოაქვთ. შეშის შეძენის თანხას რიგ შემთხვევაში ხეობის გულშემატკივარი ემიგრანტები რიცხავენ. სამოქალაქო ზედამხედველობა აქ ღირსების საქმეა. მოსახლეობა იცავს იმას, რაც მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებულია. ჰესის კასკადი მათთვის საკუთარი ისტორიის, ბუნების, შრომისა და წინაპართა საფლავების წალეკვის ტოლფასია. უფრო მეტად ეს განცდა მაშინ ძაფრდება, როდესაც მარტო რჩებიან პრობლემების პირისპირ და სოლიდარობის გამოხატვისთვის ჩასული აქტივისტები სახლებს უბრუნდებიან. წინ ცივი ზამთარია.